Immer. Პირველი შეიძლება იყოს საარჩევნო კოდექსში შესატანი ცვლილებები და ასევე მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ ცვლილებები და ასევე სხვა კანონის ცვლილებები არის გაგრძელება იმ საარჩევნო რეფორმისა, რომელიც პირობას დადო თავზოზე ქართულ მოლცნებად. თქვენ ისიც რომ თავარი პირობა თოს არის ის შესრულებულია საქართველოს პარლამენტთან მიიღო ახალი საარჩევნო სისტემა 120-ზე იცით თქვენ და ასევე ყველაფერი კეთდება იმისათვის, რომ ჩვენ გქონდეს სრულად განსხვავებული დემოკრატიული ღია და გამჭვირვალე საარჩევნო გარემო განსხვავებით ბევრი სხვა არჩევნებისა, რომელიც ჩვენ ქვეყანაში ჩატარდა. ამიტომ საერთავო ცვლილებები ბევრ მიმართულებას მოიცავს, ეს ეხება ამ მოწვევალზე სავარაუდო ზეწოლის აკრძალვას, თვითონ არის ისიც, რომ ერთგვარი დისტანცია კეთება 25-იანი იცით თქვენ, სადაც აკრძალული იქნება როგორც სააგიტაციო მასალის გამოკვრა, ასევე აკრძალული იქნება პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებს მხარდამჭერებს ქონდეთ უშუალო კონტაქტი ამ მოწვევალთან და გარკვეული ზეწოლა თვითონ არის ისიც მოახდინოს. ძალიან ბევრი სიახლე არის ზოგადად პოლიტიკური პარტიების საქმიანობის შესახებით, უფასო საეთერო დრო, პოლიტიკური რეკლამა, ბევრი სხვა საკითხები, რომლებიც ცისობრივად სრულად გააუმჯობესებს საარჩევნო გარემოს. იცით თქვენ, რომ საუბარი არის მათ შორის პედაგოგებზე, სიპებზე და IP-ს თანამშრომლებზე, რომლებიც ასევე მოექცევიან ძალიან მკაცრი რეგულაციების ქვეშ და მათ სამუშაო საათებში არ შეიძლებათ აგიტაციის გაწევა და ასე შემდეგ. ანუ როცა ჩვენ ამ კოცვლილებებს მივიღებთ, კიდევ მეორე ბაროხოლოს საარჩევნო კოდექსში, არამედ რამოდენიმე კანონში ითვალისწინებს ეს პაკეტი ცვლილებებს, ჩვენ გვექნება თვისობრივად განსხვავებული საარჩევნო გარემო, რომელიც საარჩევნო სისტემასთან ერთად არჩევნების შედეგებს აღარ დააყენებს უსამართლობის თუ თვალსაზრისით არალეგიტიმურობის კითხვის ნიშნის ქვეშ, არც ქვეყნის შიგნით, არც ქვეყნის გარეთ. რაც შეეხება ახლა გენდერულ კვოტირებას, ჩემი აზრით ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ამ პროცესში, რადგან იცით თქვენ, რომ საქართველოს პარლამენტს, მათ შორის სამოწვევის პარლამენტსაც ჰქონდა მცდელობა სამი წლის ჯერ კიდევ რომ მიიღო გენდერული კვოტირება, მაშინაც სამწუხაროდ ევროპული საქართველოს და სხვა ოპოზიციური ჯგუფებიდან გამომდინარე ვერ მოხერხდა ამ გადაწყვეტილების მიღება და მნიშვნელოვანია, რომ ეს პარლამენტი იღებს ამ მნიშვნელოვან ისტორიულ გადაწყვეტილებას, რომელიც გულისხმობს ქალთა პოლიტიკური მექანიზმების ახალისებას, ქალთა ჩართულობას. და შეეხება შეურაცხყოფას, მე ვფიქრობ, რომ ქალებს ალბათ შეურაცხყოფა ჩვენ მაშინ ვაყენებთ, როცა მათ აქტიურად ვიყენებთ საარჩევნო კამპანიის დროს, პოლიტიკურ პარტიებში, საარჩევნო ადმინისტრაციაში. ბევრგან იცით თქვენ, რომ ქალები წარმატებულები არიან და სამწუხაროდ პროცენტულად, თუნდაც სამოქალაქო სექტორში, მედიაში, მათ შორის აუცილებლად უნდა ვახსენო სასამართლო ხელისუფლება, სადაც 50-ზე მეტი პროცენტი არიან ქალები მოსამართლეები. და რატომ ახეთ? იმიტომ, რომ სასამართლო სისტემაში სხვაგვარად ხდება კარიერის დაგეგმა და სხვაგვარად ხდება პროცედურები, რომ გახდე მოსამართლიან მერე დაწინაურდე. ხო, ეს არ არის დამოკიდებული კაცებზე და რაღაცა პოლიტიკურ თუ სხვა გადაწყვეტილებაზე. და თუ ქალები ახერხებენ სასამართლო სისტემაში იყვნენ ასე წარმატებულები, რატო გვაქვს ჩვენ პრობლემა პარლამენტში, რატო გვაქვს ჩვენ პრობლემა საკრებულოში? ჩვენ ვართ 138 აზრზე მთელ მსოფლიოში, ისეთი ქვეყნები არიან ჩვენზე წინ უბრალოდ გაგეცინებათ. 15% არის იცით თქვენ ქალთა ჩართულობა პარლამენტში, ახლა 13% არის თვითმმართველობაში. სწორედ აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, გენდერული კვოტირება ეს არის დროებითი მექანიზმი. ბევრ ქვეყანაში არსებობს გენდერული კვოტირების ნაწილი, როგორც საკანონმდებლო ნაწილში, ასევე პარტიულ ნაწილში, თუმცა სადაც პარტიები ამას კასრად იცავენ და ასეთი ბევრია ევროპაში, ისინი ავტომატურად ხდებიან პარლამენტში და ამიტომ გენდერული კვოტირება საპარლამენტო სიებისთვის არ არის აუცილებელი, მაგრამ სადაც ეს მექანიზმები არ მუშაობს, რა თქმა უნდა, უკვე არის მეორე წყალებში რომ ახსენოთ, ასე ვთქვათ, იძულების მექანიზმები. ჩვენ გვაქვს სამი მოწვევის პარლამენტზე ახლა საუბარი, გულისხმობა 20 წლის პარლამენტი, 24-ის და 28-ის, მაგრამ ორში, 20-ში და 28-ში, მათ შორის ვადამდელ არჩევნების შუალედში ჩვენ გვეყოლება პროპორციულ ნაწილში ყოველი მეოთხე განსხვავებული სქესი. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ქალი გულისხმობთ, რომ ქალებს ჭირდებათ წახალისება და მხარდაჭერა ამ თვალსაზრისით და 120-დან 1/4-ზე არის საუბარი. იცით თქვენ, ეს არ ვრცელდება მაჟორიტარულ ნაწილზე, 30 მანდატი მაჟორიტარულ ნაწილდება და პარტიები ვისაც უნდა მას დააყენებენ, აქ ჩვენ ოტირებას ვესაზღვრავთ. 2024-ში 150 მანდატი უნდა განაწილდეს სწორედ ამ პრინციპით და უკვე 28 წლის მოწვევის პარლამენტში ყოველი მესამე უნდა იყოს და მეორე უკვე დარწმუნებული ვარ, ჩვენ არანაირი პარტიული თუ საკანონმდებლო კვოტების საჭიროება უბრალოდ აღარ დაგვჭირდება, იმდენად ყვაყოფილი იქნება ქალი პოლიტიკოსების საქმიანობით ჩვენი ამორჩეველი და თვითმმართველობა. იცით თქვენ, გვაქვს უძიმესი სურათი ავთვალსაზრისით, არჩეული მერებიდან მხოლოდ ერთი მერი ყავს, იცით თქვენ, ქალი, არ ყავს საკრებულოს თავმჯდომარე ქალი და ასე შემდეგ. და ამიტომ აქ მიღებული იქნა გადაწყვეტილება, თქვენ იცით, რომ თვითმმართველობაში რჩება შერეული
ადგილი საარჩევნო სისტემა, როგორც მაჟორიტარული, ასევე პროპორციული და აი იქ 15 მანდატი პროპორციულ ნაწილში, დედაქალაქში 25 ნაწილში, 25 მანდატში აუცილებელი იქნება პროპორციულ სიებში ჩაწერილი იყოს ყოველი მეორე განსხვავებული სქესი. რატომ არის ეს კიდევ მეორე მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ჩვენ პირიქით ამით ხელი უნდა შევუწყოთ და მე ძალიან ბედნიერი ვარო ამ კანონპროექტზე ერთ მანამდე კანონპროექტებზე, როგორც საარჩევნო სპეციალისტ მიწევდა მუშაობა და ძალიან მიხარია, რომ გუშინ პირველი მოსმენით იქნა მიღებული და აუცილებლად დარწმუნებული მეორე და მესამე მოსმენით მივიღოთ. თქვენი ცდა ბევრჯერ ახსენეს თამარ მეფე, ახსენეს მეფე რუსუდანი, აქაც ჩვენ სწორედ ამ საკითხებზე გვინდა ყურადღება მივაქციოთ და სხვანაირად შევხედოთ, სწორედ იმიტომ გახდა თამარი მეფე, იმიტომ რომ სხვაზე არ ესვა მეფესაო, ხო, იგი რო გვახსოვს ჩვენ და რუსუდანი მხოლოდ მაშინ გახდა მეფე, როცა ლაშა გიორგი გარდაიცვალა და არა ის, რომ ამ ქალებმა შეძლეს თანაბარ კონკურენციაში გამხდარიყვნენ საქართველოს მეფეები. აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, პირიქით ეს არის ძალიან კარგი ნორმა, მე თავად ქალებისგანაც ბევრი განსხვავებული პოზიცია მომისმენია, მაგრამ თქვენ ხედავთ, აქტიურობენ პოლიტიკოსი კაცები სწორედ იმის გამო, როცა საქმე საქმეზე მიდგება და სია უნდა დაიწეროს, მათ ფაქტია, რომ ენანებათ ადგილები ქალებისთვის. ჩვენ ვეცადეთ არაერთხელ, რომ ბუნებრივად ეს პროცესი თავისი დარეგულირებული იყო, იცით, თქვენ ხოდა წამახალისებელი მექანიზმები, დაფინანსების გაზრდა და ასე შემდეგ, მაგრამ ამ ყველაფერმა შედეგი ვერ გამოიღო. ამიტომ ვცადოთ ახლა მეორე გზა, ეგრეთ წოდებული იძულებითი გზა, მხოლოდ სამი მოწვევის პარლამენტზეა, როგორც გითხარით, საუბარი და სამი მოწვევის საკრებულოზე და დარეგს უკვე ალბათ ქალები თავად გაართმევენ თავს. მიზეზები ალბათ ბევრი შეიძლება იყოს, თამარ, ალბათ იმიტომ, რომ ქალები ამორჩეველთა რაოდენობა რო დავთვალოთ ჩვენ სიაში რაოდენობა ქალები არიან უმეტესობა 52%-ზე მეტი. მოსული ამორჩევლის იცით თქვენ ასევე ხდება მათი ასე თქვა სქესის მიერ და დარეგულირება სქესის თვალსაზრისით და აქაც ფაქტია, რომ ამორჩევლების უმრავლესობა ქალები არიან და უფრო მეტი პასუხისმგებლობით არიან პოლიტიკისადმი გასწავლული საარჩევნო ადმინისტრაციაში, თავად პოლიტიკურ პარტიებში ხედავთ თქვენ როგორ აქტიურობენ პოლიტიკურ პროცესებში ქალები და მე აღმოჩნდება ეს აქტიური ქალები აღარ არიან ამორჩეველთა სიაში. რატო ეს ალბათ პოლიტიკოს მამაკაცებს უნდა ვკითხოთ, მაგრამ ახლა საქართველოს კანონმდებლობა ვეღარ იქნება პოლიტიკოსი მამაკაცების წყალობის იმედზე გარანტირებულად განსხვავებული სქესი, ყოველი მეოთხე უკვე იქნება სიაში, წინააღმდეგ შემთხვევაში სია ვერ გაევლის რეგისტრაციას. ასე ნუ შევხედავთ ხოლმე, რა საუბარი იმაზე, რომ თითქოს უნდა ვეძებოთ ქალები, რომლებიც უნდა ჩავწეროთ სიაში მარტო იმის გამო, რომ გენდერული კვოტირება პირიქით უკვე მოძებნილი ძალიან აქტიური ქალები კი არ უნდა დავმალოთ და საკუთარი ადგილი კი არ უნდა მიუჩინოთ, ადგილი უნდა მიუჩინოთ სიაში და პოლიტიკაში და პარლამენტში და საკრებულოში და რა თქმა უნდა ქალთა პოლიტიკური ჩართულობის გაძლიერება ამავდროულად შეუწყობს ქალებს ძალიან ბევრი მიმართულებით. ჩვენ ძალიან სერიოზული პრობლემები გვაქვს, ოჯახური ძალადობა და ბევრი სხვა საკითხები, ძალიან ძიმე თემები, რომლებიცაც პირველი მოგვარების გასაღები სწორედ ეს იქნება, ის რომ ბევრი ქალი პოლიტიკაში, ბევრი ქალი პარლამენტში და საკრებულოში და ეს ბევრად უკეთეს კანონმდებლობას, ბევრად უკეთეს გადაწყვეტილების მიღებას შეუწყობს ხელს. მე ვერ დამისახელებ თქვენ პოლიტიკურ პარტიას, რომელსაც არ ყავდეს ქალი ლიდერები. და ამ ქალებს ჩვენ არ ვხედავდეთ წლებია პოლიტიკურ ლიდერშიპში, ასე თქვა, და პარტიულ ლიდერშიპში და მე აღმოჩნდა, რომ ამ ქალებს მხოლოდ ცირე ნაწილი არის ხოლმე წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტში. აქაც ნახეთ საუბარი რაზე არის, აქ არის საუბარი ნომინირებაზე და წარდგენაზე. ჩვენ აუცილებლად უნდა ვახსენოთ და ჩვენთვის საამაყოა იცით თქვენ, რომ სულ 11 სახელმწიფოს ყავს ქალი ლიდერი, პრეზიდენტი თუ პრემიერ-მინისტრი და მათ შორის არის საქართველო. ხო, თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ქალბატონ სალომეს როარ დაესახელებინა კანდიდატურა. აქ დასახელებაზე არის და ნომინირებაზე არის საუბარი. ამორჩეველი რა გადაწყვეტილებას მიიღებდა? მიიღებდა სხვა გადაწყვეტილებას, ხო? აქ არის საუბარი იმაზე, რომ ჩვენ ხელი შევუწყოთ ამ პროცესს, ვინმეს კი არ დავაძალოთ პოლიტიკაში ყოფნა და მით უმეტეს ქალებს, არამედ პირიქით. მი ძალიან აქტიურები არიან, ძალიან გონიერები არიან, ძლიერები არიან ამ შემთხვევაში ქალ პოლიტიკოსებზე მეტად და საბოლოო ჯამში აღმოჩნდებიან, რომ მათთვის სიაში ადგილი ვერ გამოიძებნა. ჩვენ კიდევ მეორე კონდა პრეცედენტები არაერთი და წლებია და ათეული წელია ჩვენო თემებზე მუშაობთ, როგორც სახელმწიფო, ბევრი მექანიზმები მივიღეთ ამ მიმართულებით, მაგრამ ჩვენ რომ ბუნებრივად დაველოდოთ იმ საშუალო მსოფლიო სტანდარტზე ლაპარაკი და არა უმაღლეს სტანდარტებზე 40%-ზე და კიდე უფრო მეტზე, ჩვენ კიდე 40 წელი უნდა ველოდოთ კაც პოლიტიკოსებს, როდის დაუთმობენ ადგილს და გზას ქალ პოლიტიკოსებს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამის მოთმენის დრო არ არის,
პარლამენტმა უკვე მიიღო პირველი მოსმენით გადაწყვეტილება, დარწმუნებული ვარ მეორე და მესამე მოსმენითაც ჩვენ ამ გადაწყვეტილებას მივიღებთ და 2020 წლის პარლამენტში, 2021 წლის საკრებულოებში ვნახავთ ძალიან ბევრ ღირსეულ ხალხს, რომლებიც დიდი ხანია ისედაც იმსახურებდნენ საპარლამენტო მანდატებსაც და საკრებულოში ყოფნასაც. მადლობა. რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ ქალთა მოძრაობა და ეს მიმართულება ძალიან ბევრ ამას აკეთებს. ლები ამ მიმართულებით თქვენ იცით რომ მე უკვე ვახსენე წამახალისებელი მექანიზმები მქონდა 30%-იანი სახელმწიფო დაფინანსებაზე დანამატი ის ვინც გენდერულ კვოტებს გაითვალისწინებდა და ბევრი სხვა მექანიზმები, თუმცა როგორც გითხარით ამ მექანიზმებმა საწუხაროდ არ იმუშავა, არ მოგცა ის ეფექტი რაც უნდა ქონოდა. მე აუცილებლად უნდა ვახსენო ჩვენი აღმასრულებელი ხელისუფლება, იცით თქვენ ჩვენ ხუთი ქალი მინისტრი ყავს, ორი მათ შორის ორივე ქალი არიან ვიცე-პრემიერები და ნახეთ როგორ ეფექტიანად მუშაობს სამთავროსარესით ჩვენი მთავრობა. ძალიან მნიშვნელოვანია რომ გადაწყვეტილების მიღების პროცესში ორივე სქესი იყოს თანაბრად წარმოდგენილი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ჩვენ განგებამ და ღმერთმა განსხვავებულების შექმნა, ამაშია თქვენი სიძლიერე ქალების, ამაშია ჩვენი სიძლიერე კაცების, მაგრამ გადაწყვეტილების პროცესში ორივე ხმა თანაბრად უნდა ისმოდეს და ორივეს ინტერესი თანაბრად უნდა იყოს გათვალისწინებული და არ შეიძლება ამ ორჩევლების მოსახლეობის 9%-ზე მეტი, 52%-ზე მეტი, მხოლოდ 15%-ით იყოს წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტში. კოტირება კიდევ ვიმეორებ, ნუ მიიღებს ნურავი, ნურცხალი შეურაცხყოფათა, ნურცახელმწიფო, თქვენ რომ ნახოთ, ქვეყანა არ არის ევროპაში და დასავლეთში, რომელმაც ან თავის დროზე არ მიიღო გენდერული კვოტირება საპარლამენტო სიების ნაწილში, ან ამავდროულად არ აქვს გენდერული კვოტირება პარტიულ სიების ნაწილში, პარტიების წესდებაში და ამ დონეზე დარეგულირებული. და ნახეთ ყველაზე წარმატებული ქვეყანა, ძირითადად ჩრდილოეთ ევროპის ქვეყნები, რომ ახსენოთ ჩვენ სკანდინავიის ქვეყნები, სადაც ძალიან მაღალია ქალთა ჩართულობა და წარმომადგენლობა, ძალიან მაღალია სოციალური და ეკონომიკური საკითხები მოგვარებული და დიდწილად ეს ადამიანები სწორედ ქალების დამსახურებად ხდიან ამ ყველაფერს. ასე რომ მე უკვე თავამოთ შეგვიძლია თქვა რომ ეს ისტორიული გადაწყვეტილება საქართველოს პარლამენტმა მიიღო და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და თქვენ ნახავთ მომავალი წლების განმავლობაში როგორ გაჯასაღდება პოლიტიკური პროცესი და როგორ გაჯასაღდება თავად პოლიტიკური სპექტრი ამ თვალსაზრისით.